ძველ თბილისში აბესაძის 15 ნომერში საცხოვრებელი სახლი ჩამოინგრა შემთხვევის დროს შენობაში არავინ იმყოფებოდა. ჩამონგრეულ სახლში 8 სულიანი ოჯახი ცხოვრობს, რომელსაც მერია ბინის ქირაობისთვის 300 ლარს თავაზობს, თუმცა ოჯახის წევრები ჯერჯერობით უარს ამბობენ. აბესაძის ქუჩაზე მცხოვრები სახელმწიფოსგან ყურადღებას ითხოვენ. ჩვენო უნდა გავამადლოთ ეს გასამაგრებელი არ არის. ეს არის დასანდრები. თუ დაგერვა პარდე დახე რა დღეშია. მეც ძურის შემდეგ კაცი არ მომეს არაფერი. 20 განცხადება ქეტანელი. არც კონკრეტულად არ აქცევენ. აი დღეს აი ეს ფასადი უნდა ვარდება.